Kutaisi postis mier mimdinareobs kampania, romlis message box-ia cenzura shlis tsarsus, amgrevs momavas, amaghindjebs atqos, tavisupali media gvitsavs. Kutaisi postis tsarmomadgenlebi kampaniis farglebshi svadasva munitsipalitetis mosakhleobas khvdebodnen. Sadats mimdinareobda mshcheloba iset mishnelovan sakitkhebze, rogoritsa mosakhleobis damokidebuleba mediis mimart. Ramdenat sajarot saubroben problemebis shesakheb da ra aris mizezi imis, rom tavs arideben ghiaobas. Dghesats ekha kolegebis მოვისმინე ისტორიები, რომელთა შესახებ თითქოს ჩვენს გვაქვს ეს პრაქტიკაში, გულისხმობ რეგიონებში მუშაობის დროს ადამიანებში გაჩენილ შიშს ურთიერთონ მედიას ღიად საჯაროდ. იმიტომ რომ უფრო გადავიდა ეს რაღაცა ესე პერსონალურ დახურულ კომუნიკაციაზე. ეს შიში არის სიმპტომი, რომელმაც უნდა გამოგვაფხიზლოს, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ არსებობს ადამიანებში ძლიერი თვითცენზურა საჯარო გამოხატვის და ეს ნიშნავს რომ ეს შიში ამ შიშის წყარო არის გარკვეული მაგალითები რეპრესიული, რომელიც უკვე გვაქვს საქართველოში. Ამიტომ ეს არის სიმპტომის და სიგნალიც, რომ დროულად უნდა ვიფიქროთ, რა ნაბიჯები გადავდგათ, რომ ამ ადამიანებს მივეხმაროთ. Ერთადერთი რაც დაგვეხმარება არის ერთმანეთსადმი სოლიდარობა, მხარდაჭერა, სიღარიბის დაძლევა, შიშის დაძლევა და მოძრაობა. Mozolma speakerul va însăuri și în cazul lui Şeşagăb romelit mediaș de gamuhatuș tavisuple pasăgus greistuș. Când se cotrebule curatreba gamuhulida regionalori mediașa da să zogadu evisucu găvșește. Ramdenat mișnulovaniat zilieri regionali mediașar se bubada rari săciroi mișatuș prom să zogadu eva endos mediaș. Camoiut când mosaz rebarom rodesați mediaș raime pormit evisuș calisuple va esenișnăv sorom mediaris zilieri xma să zogadu evisuș. Tamuki de bilă tavisuple media aris საშუალება, მექანიზმი, ადამიანებისთვის საკუთარი ხმა გააგონონ გაცლებით მეც, გააგონონ სხვა ადამიანებს და გააგონონ ხელისუფლებას. Და როცა ამ მედიას, ამ თავისუფალ სივრცეს ადევს გარკვეული ცენზურა, ანუ შეზღუდვა რაღაცებზე არის ლაპარაკოს, ეს ნიშნავს, რომ თავად მედიის ხმა კი არ იკარგება, არამედ ადამიანების ხმა იკარგება, თავად ადამიანების ხმას ახშობს ვიღაც. Ამიტომ სამდროში იბრძოლო ცენზურის წინააღმდეგ, ნიშნავს იბრძოლო საკუთარი სიტყვა გააგონო ბევრ ადამიანებს ამისთვის. Ამიტომ ადამიანები იცავენ მედიას, ნამდვილად იცავენ საკუთარ თავს. Გამოხატვის თავისუფლების ეშინიათ, რამის თქმის ეშინიათ, ჩუმად გეტყვიან, მაგრამ კამერის წინ ვერ გეუბნებიან და გამოხატვის თავისუფლება დემოკრატიის ერთ-ერთი უმთავრესი პრინციპია. ის ბევრ ზოგჯერ ერთმანეთისგან განსხვავებულ და მრავალფეროვან კომპონენტს შეიცავს. ეს კომპონენტებია აზრის, იდეის, სიტყვის, მედიის ინფორმაციის შეგროვების, მიღებისა და გავრცელების თავისუფლებები, ჟურნალისტების დაცულობა და დამოუკიდებლობა, ისევე როგორც გამოხატვის ფორმის არჩევის თავისუფლება. Შეხვედრაზე სპიკერებსა და აუდიტორიას შორის, რომელსაც მედიისა და საზოგადოების წარმომადგენლები ესწრებოდნენ, ამ საკითხებზე საინტერესო დისკუსია წარიმართა. აქვე გამოფენილი იყო ფოტოები, რომელზეც ასახული არის, თუ რამდენად რთულია და ხშირად სარისკო ჟურნალისტის მიერ პროფესიული მოვალეობის შესრულება.